იაშვილის სახელობის კლინიკის პროექტს გაიღე სისხლი გადაარჩინე სიცოცხლე პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გორის რაიონული ორგანიზაცია გამოეხმაურა. ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის გორის რაიონული ორგანიზაციის ოფისში, როგორც პარტიის წევრებმა, ასევე სხვადასხვა სფეროებში მომუშავე ადამიანებმა სისხლი ჩააბარეს. იაშვილის კლინიკის წარმომადგენლის თამთა დემურიშვილის თქმით, სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში ლეიკემიით ყოველწლიურად 40-მდე ადამიანი ავადდება. დღეს თითქმის 80-მდე ადამიანი ჩააბარებს სისხლს და მინდა მივმართო ყველა რეგიონს, რომ მიბაძეთ შიდა ქართლს, მიბაძეთ გორს, ჩააბარეთ სისხლი, იმიტომ რომ თქვენს მიერ გაღებული სისხლი ერთი გადარჩენილი სიცოცხლე გახლავთ. რა სამხედრო პოლიციელები დაგვეხმარნეს, დაახლოებით 50-მა კაცმა ჩააბარა უკვე სისხლი. რაც შეეხება აქ, ჩვენ ინიციატივას გამოეხმაურა სუხიშვილების უნივერსიტეტი, გამოეხმარნენ ჩვენი სპორტსმენები, მოჭიდავეები, მათ შორის საზოგადოება, მოქალაქეები, რიგითი გორელები.